ქუთაისში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მიძღვნილი ღონისძიებები მერაბ კოსტავას ძეგლის პატივგებით გაიხსნა. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ეროვნული გმირის ძეგლი გვირგვინით შეამკეს. ქუთაისის მერმა შოთა მურღულიამ საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე მიულოცა და მერაბ კოსტავას ღვაწლზე ისაუბრა. დღევანდელი ღონისძიება დავიწყეთ მერაბ კოსტავას ძეგლის პატივგებით და მიმაჩნია, რომ სწორი არის, რომ პირველ რიგში ის ადამიანები უნდა დავაფასოთ, ვინც ეს მოიტანა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გაერთიანებულ საქართველოში ვიცხოვროთ და ის ოკუპირებული ტერიტორიები, რომლებიც დღეს სამწუხაროდ გაგვაჩნია, დავიბრუნოთ და კიდევ უფრო ძლიერ, ეკონომიკურად ძლიერ და სოციალურად გამართულ ქვეყანაში ვიცხოვროთ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა მოსახლეობას ასევე იმერეთის გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ. გულოცავ, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს დღეს არის დიდი დღე, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე არის და თან ეროვნული გმირის ბატონი მერაბ კოსტავას დაბადების დღეა. იმერეთის 12 მუნიციპალიტეტში დილიდან იმართება სადღესასწაულო ღონისძიებები და ჩაბულია მთელი რეგიონი და ჩვენი რეგიონის სახელით მთელ ქვეყანას გულოცავ ეროვნულ მილოცვა შეუერთდა ასევე ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე დავით დვალი, რომელმაც დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. იონად არ მოსულა ქვეყნისათვის და ეს არ არის ზიური მონაპოვარი, შესაბამისად ის არ არის გასაფლანგი თემა და თითოეული ქართველის, მათ შორის მომავალი თაობის, რომლებიც ჩვენ ერთად გამოდიან, ზეიმობენ და სწავლობენ ამ დღევანდელი დღის ფას, მათი ვალი არის, რომ შეინარჩუნონ და რომ ყოველთვის ამ ქვეყანას ჰქონდეს განწყობა და საზეიმოდ აღსანიშნავი მისი დამოუკიდებლობა. მერაბ კოსტავას ძეგლის პატივგების ცერემონიას და დღის განმავლობაში გამართულ ღონისძიებებს დაესწრო ქუთაისის ორი მაჟორიტარი დეპუტატი დიმიტრი მხეიძე და გენადი მარგველაშვილი. ქალაქის მესამე მაჟორიტარი დეპუტატი კობა ნარჩემაშვილი ღონისძიებებს ქუთაისში არ დასწრებია. სრულიად საქართველოს მის მოსახლეობას ყველა იმას ვინც იბრძოდა საქართველოსთვის, ვინც დაღუპულის ოჯახებს მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე და იცოდნენ, რომ ეს სხვერპლი რაც გაიღენ მათ საქართველოს ეს ტყვილა არჩევლის არასოდეს. მე მინდა, რომ მომავალში ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო მეტი ძლიერი, 100-ჯერ და 1000-ჯერ უფრო მეტი ვიდრე დღეს ვართ. ამიტომ მიღწეულებზე, რაც არის მიღწეული დღესდღეობით ჩვენი მთავრობით, მე მინდა რომ არ გავჩერდეთ და მეტი და მეტი წინ წავიწიოთ საჩვენება. მეტი უფრო დამოუკიდებლობისგან და მეტი უფრო სიმყარისგან და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისგან. აცხადებს დიმიტრი მხეიძე. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ქალაქის ცენტრალურ ნაწილში სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. წარმოდგენილი იყო სამხედრო ტექნიკა. წარმოდგენილია ის აქ როგორც უცხოური წარმოების ტექნიკა, ასევე ქართული წარმოების ტექნიკა. ამ წუთში ჩვენ ვიყოფებით ჩეხური წარმოების ტექნიკასთან, საარტილერიო საშუალებებთან. აგერაქ არის წარმოდგენილი უკვე ქართული წარმოების საარტილერიო საშუალება. წარმოდგენილია აგრეთვე დიდგორები, როგორც დიდგორი 1, დიდგორი 2, დიდგორი 3, ესენი უკვე არის ქართული წარმოების. ესენი გასწავლდება ერთმა როგორც მოდიფიკაციის ეს შეიარაღები, სხვადასხვანაირი შეიარაღება უკენია და სხვადასხვა დანიშნულება. ქვევით არის უკვე ქვეითა იარაღები, როგორც სნაიპერული საშხანები, ასე ვთქვა, ნავთყორცნები, ხელისყუმბამყოფნები, ავტომატები, რომელსაც ამ წუთში ჩვენ შეახურწადები ხმარობს. განაცხადა მესამე ქვეითი ბრიგადის მეთაურმა პოლკოვნიკმა როლანდ კიკნაველიძემ. ქალაქის ცენტრალურ ბაღში ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკის ინიციატივით ფოტოგამოფენა ძველი ქუთაისის საფოსტო მარკებზე გამართა, რომელზეც წარმოდგენილი იყო გაბაშვილის, გორის, ბაგრატის, ტაძრის, ჯაჭვის ხიდის და ქუთაისის სხვადასხვა კოლორიტული ადგილების ამსახველი ისტორიული სურათები. პირდაპირ კავშირში არის ჩვენი გამოფენა საქართველოს სახელმწიფო ორგანოსთან, ვინაიდან სახელმწიფო ეთხოვს თავის გადმოცემას, თავის სიმბოლურ დამოკიდებულებას გარე სამყაროსთან, როგორც მოქალაქეების მიმართ, ასევე და ჩვენი ფუნქცია და ჩვენი მოვალეობა არის ზუსტად ეს სახელმწიფო სიმბოლოები და სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოები წარმოადგენენ. ჩვენთან გონიათ, რომ სახელმწიფო სიმბოლო არის მხოლოდ დროშა და გერბი, ამ დროს ნებისმიერი სიმბოლოითაც წარმოდგება სახელმწიფო, ანუ ის იქნება ჯილდოები, მედლები, ორდენები, უნიფორმის დეტალები, სამკლაური ნიშნები თუ სამხედრო დროშები, ეს ყველაფერი ახლავს სახელმწიფო სიმბოლოებს. ჩვენთან წარმოდგენილი არის უბრალოდ ეს გამოფენა და აცხადებს საქართველოს პარლამენტთან არსებული ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე მამუკა გონგაძე. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას ქუთაისში ენერგეტიკის სამინისტროც შეუერთდა. დავდგით მაღალი ძაბვის ანზა, რამაც სანამ გაიგებდა ტრიპასი ქუთაისის მასწავლებლები რა იყო და თქვენ თვითონ გამომიწია. არაფერო, ეს არის ინსტალაცია ელექტრონული მუსიკის ფონად. ასევე გვაქვს გორში არსებული ახალი ქარის ტურბინების ასლი 10 მეტრიანი, რომელიც ცენტრი
მასალებს, ბავშვებისთვის ამბის ნაკინი, გიფერი, სადაც შეუდათ გიფერი გადაიღონ და მთელი წლის განმავლობაში ღამის 12 საათამდე იქნება უცხოეთი მუსიკა. 11 საათზე ეგრეთ ესაცა დაასრულებს ჩვენს დღევანდელ საღამოს. განაცხადა ენერგეტიკის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა ირაკლი გაფრინდაშვილმა. დღის მანძილზე ასევე მიმდინარეობს სხვადასხვა სპორტული, კულტურული და გასართობი ღონისძიებები. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას 20 საათზე ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის გალა კონცერტი დაასრულებს, რომელიც ცენტრალურ მოედანზე გაიმართება.